მეგობრობა არ შეიძლება საშიშია. შიგოიდიპოსის კომპლექსი ზის და საშიშია. ამასთანავე არ ვიტყვი რომელმა პოლიტიკოსმა და მისმა შურმა თქვეს, რომ მეო წელს რომ მოვიყან დედა ჩემს უნდა გავდესო. დედამ თქვა დედა ენაცვალოს. უნდა გითხრათ, რომ არ არის მართალი ქალბატონი დედა. არ არის სწორი მიმართულება. იმიტომ რომ ჩვენი უბედურებების მთავრესი ნაწილი მდგომარეობს იმაში, რომ თავარი ადამიანური საიდუმლო გახსნილია ეს, რაც უნდა როგორ უნდა დავძლიოთ. ახლა იმით კი არა მართლა, რომ ეს ოპერაციები გავაკეთოთ. იცით, ერთმა მსახიობმა როგორ დაძლია თავის კარიერა, გადაარჩინა. ერთი მსახიობი გავდა მეორე მსახიობს. წარმოვიდგენიათ, ლამაზი ქალი გავდა მეორე ლამაზ ქალს. სილამაზე, საერთოდ ყველა უშნო ქალი ერთმანეთს გავს, ლამაზი ქალები კი იმის პერიფრაზირება რომ მოახდინო დიდი მწერლის განსხვავდებიან ერთმანეთსგან, მაგრამ მოხდა ასე, რომ ერთი ლამაზი ქალი სახელად მიშელ მეხსიე რატომღაც ძალიან დაემსგავსა ერთ იტალიელ ქალს სახელად, რა ქვია მას, ესმერალდას. ჩინალო რობიჯი. აი როგორ გავდა, იცით, ისე იგი გააჭრილი ვაშლი. და რა ქნა, წავიდა ექიმთან და უთხრა, ექიმო, მე ვარ ლამაზი, შენ გააკეთე, რომ მე კიდე ლამაზი ვიყო, მაგრამ სხვანაირი. მას გაუკეთდა პლასტიკური ოპერაცია, რომელიც იყო კარგი ოპერაცია იმ თვალსაზრისით, რომ არაფერი ნაკლი არ იყო დასაფარავი, არამედ იყო შესაცვლელი პროპორციები და შეიძლება. კაცი შვილი ვერ შეატყობს, რომ იქ ოპერაცია გაკეთებული, მიშელ მერსიე დარჩა ლამაზ ქალად. და მან კარიერა გაიკეთა, იმიტომ რომ აღარ გავდა იმას, იმიტომ რომ სრულებდნენ ერთმანეთში და ესეთი მსგავსება არის ხოლმე. ზოგიერთ მსახიობისთვის ეს გამართლება, იმიტომ რომ იმ მსახიობზე ფილმს რო გადაიღებენ, რომელიმე ლილი მარლენს, თუ გავხარ, კარგია, რა ჩაქსოვნენ როლში. მაგრამ დიდი ბედნიერება მე მგონი არ არის, რომ ერთს გავდე, მსახიობობა არის, რომ შეგეძლოს ბევრს გავდე. ასეთი ოსტატებიც არიან. მაგალითად, ფიზიკურად შეიძლება ქალბატონი მრავალ ოსკაროსანი არ გავდა ძალიან რკინის ლედის, მაგრამ შესრულებული იყო ზუსტი. და გავდა არსებითად გავდა, ხელოვნებაში გავდა და ისე ახლა ფოტოგრაფიით და იმით ალბათ არ გავდა. იგულისხმება მარგარეტ ტეჩერის როლის შესრულება ქალბატონ მერილ სტრიპის მიერ, რომელიც იჯდა სახეში კარგად, თუმცა რა თქმა უნდა ფიზიკური მონაცემები მათ შორის იყო დიდი განსხვავება, მათ შორის სიმაღლე, წონა და აშიმში. ერთი სიტყვით იმის თქმა მინდა, რომ ოიდიპოსის მითის მთავარი არსი მდგომარეობს იმაში, რომ ამ ცოდვით მოიპოვება ცოდნა. და შევხედოთ ამ სიტყვებს: ცოდნა და ცოდვა. აქ აშკარად არის დაშლა ასეთი ც, ო, დ, ვ, ა, ავთემის ნიშანი და ც, ო, დ, ნ, ა, ან თემის ნიშნით. საქმე ის არის, რომ მთავარი სიტყვა აქ არის ც. დადასტურებული სიტყვაში ვიცი, სადაც იშლება ვ, პირველი პირი, ი, ც და ი. უნდა მოგახსენოთ, რომ ქართულ ენაში დადასტურებული ეს საშინელი ცოდნა დადასტურებულია ძალიან ძველი დროიდან. მან ეს ქალი იცოდა, ნიშნავს მას ჰქონდა სექსი ამ ქალთან, ძველ ქართულად. მე არა ვიცი კაცი, ნიშნავს, რომ მე ქალიშვილი ვარ. ერთმა კარგმა ქართულმა მწერალმა თქვა, რომ ისეთი გულუბყვილო იყო ბესამე კარო, რომ როცა თქვისო ეგო ქალიშვილი არ არისო, იკითხა და დედაბერიაო. გაიმწერალია, ნახეთ რა ბავშვური ნამეების პოვნა შეუძლია. ძალიან კარგი. ერთი სიტყვით იმის თქმა მინდა და მივდივარ ბოლოსკენ, რომ ოიდიპოსი ეს არის კოდი საიდუმლო ცოდნისა, რომელიც მოგვენიჭა. ოღონდ რას გვეუბნება ახლა, წადით და მამები დახოცეთ და დედები ცოლად მოიყვანეთ? არა, გვეუბნება, რომ აქ არის ჩვენი საიდუმლო. და ეს საიდუმლო მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ შეგვიძლია
დავძლიოთ ეს კომპლექსი. ამ კომპლექსის დაძლევას ქვია სპეციალური სახელი. Ну, адве ეძახდნენ სუპერაციას. ახლა ეძახიან სუბლიმაციას. სუბლიმაცია არის ენერგიის ამაღლება. როცა გავაგდი ონდაბიძე მოკდა, არცეთი ქალი არ მოსულა და არ უთქვამს, რომ ამ კაცს უყვარდი მეო. იმიტომ გავაგდიონს არცეთი ქალი არ უყვარდა. ერთადერთი ქალი, რომელიც უყვარდა 1951 წელს დახვიდა ამ ხანაგმას დაიმა, ოლია უკუჯავა, მისი პირველი და ერთადერთი ცოლი, მეორე ცოლი კაგებემ შერთო იმისთვის, რომ არ ყოფილიყო უცოლოდ. ეს ცოლი იყო ძალიან ფორმალური ცოლი, სექსი არ ყოფილა, ღილის დაკერებაც არ ყოფილა. ნინამ ღილი არ დააკერა გალაკტიონის დღიურებიდან. არაფერი ცუდი არ მინდა ნინაზე ვთქვა, იყო ვიღაცა ქალი, ახლა გალაკტიონთან შეხება არ აქვს. საერთოდ უნდა გითხრათ, პოეტი და ქალი, მარტივი ფორმულაა. ლექსებს წერს ქალია, რომელიც საჭიროა. არ წერს იმ ქალზე ლექსებს ნინა, არ არის ქალი, ანუ არავინ არა მისთვის. დანტე ალიგიერი დაწერა ლექსები, პოემები და ყველაფერი ქალზე სახელად ბეატრიჩე პორტინარი. დანტე ალიგიერის ცოლი, ვიცით რომ ყავდა შვილები, ყავდა, მაგრამ ეს ცოლი არ არსებობდა მისთვის, იმიტომ ის ერთი საწყალი ლექსი, ამ ხელა ლექსი არ მიუძღვნა. მაშინ როდესაც დიდმა ამერიკელმა პოეტმა ცოლს და საყვარელს კი არა, სიდედრს მიუძღვნა ლექსი, რომელსაც მე დილაობით უმღერი ხოლმე ინგლისურ ენაზე, ჩემს საყვარელს სიდედრს. ჭკუას კარგავს, მე რო გიტარით დამინახავს. ხიარულებისგან ერთთან ბავშია, ძალიან მოწონს ეგ ამბავ. ხო, იცით ალბათ, რომ ედგარ პომ დაწერა შესანიშნავი ლექსი სიდედრზე. ერთხელ ბრაზილიაში სტადიონზე თქვეს, თუ ვინმე ჯიბიდან დააძლობს სიდედრის სურათსო, მანქანას ვაჩუქებთო და ვიღაცა 200,000 კაცზე მარაკანზე არ დააძლობს ჯიბიდან სიდედრის სურათი. თურმე გარდაიცვალა და გასადიდებლად მიქონდა და შეეზარა და სტადიონზე წავიდა იმ ფულით, რომელიც სურათის გასადიდებელი იყო, მაგრამ მანქანა მოიგო. ამას ვიყვებოდა პირველ დილის გადაცემაში, ჟურნალისტი მიყვება ამ ამბავს და წარმოგიდგენიათ, რომ ჯიბეში ადამიანს რომ სიდედრის სურათი ეძღვნის, ედოსო და დავაძლე ჯიბიდან სიდედრის სურათი პირდაპირ ეთერში. რა თქმა უნდა, ყველამ ჩათვალა, რომ ჩაცხობდილი. არაზაშვილმა ბერძენში მოილაპარაკეს, მაგრამ ასე არ იყო. იმიტომ რომ ადამიანს უნდა უყვარდეს სიდედრი, გიყვარდეს ეს ერთ-ერთი მაღალი მოთხოვნა. გიყვარდეს ადამიანი კი არა მარტო, არამედ გიყვარდეს სიდედრი. ან ესეც პასუხი არის. ერთ სიტყვით, ჩვენ გავიგეთ ასეთი რამ. თურმე ის საიდუმლო, რომელსაც ატარებს სოფოკლე, ყველაზე თანამედროვე საიდუმლო არის ის, რომ ის ცოდნა, რომელიც მხოლოდ ამ გზით მოიპოვება, შეგვიძლია სოფოკლეს დაუტოვოთ, ანუ ჩვენ არ ჩავიდინოთ ეს ცოდვა, მაგრამ გავიაზროთ, რომ ჩვენ ასეთები ვართ და მოახდინოთ მისი სუბლიმაცია, ანუ ამაღლება ამ გზნობისა, როგორც გალაქტიონმა გაიაზრა. გალაქტიონი არ ჩადიოდა სახლში, დედა ეხვეწდა გალაქტიონს, ადრე მოუკდა მამა. კლასიკური ოიდიპოსია. მამა მკვდარი, ხო? ერთი ორჯერ ახსენებს ხოლმე მამას, ოღონდ რა კონტექსში. მოხუცი მამა სასწავით ხელში დადის ვენახში, ან ხშირად ვიგონებ ვერლენს, როგორც დაღუპულ მამას. ანუ წმინდა პოეტური სახეა, რაც შეეხება დედას, დედა იმდენად უყვარდა, რომ იქ არ ჩადიოდა. გალაქტიონი ოიდიპოსის კომპლექსის სუბლიმაციას ეწევა, ამ ენერგიის ამაღლებას და ამ ამაღლებით იწერება მისი პოეზია. თუ კი ადამიანი სუბლიმაციის მაგივრად ზევსივით ქალებს მიახდება, მაშინ თუ გამონაკლისი არ არის, ერთი ვიცი აფრიკელი იყო წარმოშობი და ვერ დააოკეს, მაგრამ თან კაი პოეტი იყო. ყველა დანარჩენი, ვინც ქალებს მიახდა, იყო პატარა პოეტი. ის ერთი გამონაკლისი ავხანაგი პუშკინია, მაგრამ მაგას წაესაკრა, როგორც ბებიაჩემი იტყოდა, მაგ საქმეს. დანარჩენი პოეტები მოგეხსენებათ იმის მიხედვით, იზომება ოიდიპოსის კომპლექსი ვის როგორ აქვს დამუშავებული. თუ ესაა დამუშავებული ისე, რომ ყველა ქალი ჩემია, ანუ ზევსობა,
მაშინ პოეზია საკლდება და მოგიყვანთ მაგალითს კალაკდიონის ის თანამედროვე ოიდიპოსის მაგალითს ის კინოში და უყურებს ფილმს და ცივა აცვია ცნობილი ქურთი რომელიც ისე უყვარდა რომ ქუჩაში იდგა ხოლმე და სტუდენტებს ეკითხებდა ხო არ ქცივა ბიციკლო და ისინი ეტყვი კი და მე არ ქცივა ნახე რა ქურთი ასეთი კაცი ეს ქურთი აცვია და ხელები ჯიბეს ჩაწყობილი უყურებს კინოს მარტო რა თქმა უნდა მარტო ალაქტონი ყოველთვის მარტო როგორც ბარათაშვილი და ვიღაც ქალისის გვერდით და ჯიბეში ხელი ჩაუყო რომ ხელი გაითფოს ამის ქურთში ალაქტონმა ახლა ქალის ხელი იგზნო აღელდა და ფილმი დამთავრებული არ იყო რომ გამოიპარა კინოდან რომ ის ქალი არ დაენახა და ამ დღეს დაიწერა მისი ერთ-ერთი ყველაზე დიდი შედევრი სილაჟვარდე, ანუ ვარდი სილაჟი. და უყვება ამას ტიციან ტაბიძეს. ტიტე ძალიან მოგიდგენია ქალი ხელი და აი პოეზი. ტიტე უთა ეგო ბოზი იქნებოდა. და კალაპიონ ხელავს, როგორ არ ესმის ტიტეს. განსხვავება კალაპიონსა და ტიციან ტაბიძეს შორის პოეზიაში. შესაძლოა თავარი განსხვავება სხვაგანა რა თქმა უნდა ვიღაცას ღმერთმა მეტი მისცა და ვიღაცას ნაკლები მაგრამ მაინც ბიძაშვილები იყვნენ და ისიც კარგად იქნებდა სიტყვას ჩვენი ვრად ჩვენიერი პოეტია შეიძლება მეორე პოეტიც კი არა მეორე საუკუნეში მაგრამ მასსა და გალაქტიონ შორის არის უფსკრუდი ძალიან დიდი განსხვავება სწორედ ამიტომ ტიტესთვის არსებობდნენ ქალები მათ შორის ბოზები მას აინტერესებდა ეს სამყარო და გალაქტიონ საინტერესებდა პოეზია და ის ქალი თავისი ენერგიით იქცა არა ქალად ლოგინში და მოსაყოლად აუ ბიჭო ამაგარი ქალი არამედ ლექსად რომელიც 5000 წლის მერე სანამ ეს ხალხი ამ ენაზე ილაპარაკებს მანამდე იქნება მისი მთავარი ერთ-ერთი ყველაზე მთავარი შედევრი დაღლილ ქალივით მივალ ხატებთან ეს მან ლურჯ მონასტერთან რუსი ბოზები დაინახა დილას ნამუშევრები მოდიოდნენ ციხი კალჭანდნენ საცო და ქალე და გალაქტიონმა დაინახა წმინდა დაღლილობა პოეტური აღმაფრენა ეს არის ოიდიპოსის კომპლექსის სუბლიმაცია მისი დაძლევა დაძლევა აღმოჩნდა მთავარი ჩვენი აღმოჩენა ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი რა ჩვენ გვაქვს ესა ვიპოვოთ ის ენერგია რომელიც გვაკლია თქვენ ხო იცით რომ ყველა საქმე შეიძლება ენერგია არის ერთი 2 5 და არ არის შრომის ენერგია სექსის ენერგია და პოლიტიკის ენერგია არის ერთი ენერგია არის ის ენერგია რომელიც ღმერთმა მოგცა გასამრავლებლად სხვა ენერგია არ არის ყველა ენერგია სექსუალური ხასიათისა და მაგისტრის მოგცა ენერგია, იმიტომ რომ იმას, ვინც ჩვენ ვქნიდა, კონდა აზრი, რომ ჩვენ სიცოცხლე უნდა გავიტანოთ ბოლომდე. ხოლო ჩვენ ან ღმერთმა, ან ჩვენ ერთად დაუმატეთ ამას ის, რომ ჩვენ გადაწყვეტით, ჩვენ თავისუფალი ხალხი ვართ. ჩვენ აზროვნება შეგვიძლია. მე ვარ ადამიანი, რომელმაც შეიძლება შიმშილი ავიტანო. ბევრი მიზეზით, მაგალითად, იმიტომ რომ დიეტაზე ვარ. ან შიმშილი ავიტანო იმიტომ რომ აგერ მეგობარშია და მოუჭერი და მივეცი სტუდენტინმა თქვა დიდი სასწაულიაო ისო სუპიო ზონაშიო მაგრამ უფრო დიდი სასწაული არსებობს გაუყო სუპი ზონაში აი ეს მეორე არის სასწაული ოიდიპოსის კომპლექსი რო აღმოაჩინა ეგ არაფერი არ იყო ეგ მივხვდით ისედაც რო კონდა ისედაც ვიცოდით ახლა სიღმეში გულის ისედაც ვიგინებოდი დედაზე და ისედაც ყველაზე უფრო შეურაცხყოფილი მაშინ ვიყავით, როცა ვიღაცა დედა შეეხებოდა. რუსეთში ხო ცით მასი არა. დედა რამდენიც გინდა აგინე, პრობლემა არა. თავარი არ უთხა სიტყვა კაზიოლ. კაზიოლზე არის დიდი რეაქცია. ეს კონტროლი რაღაცა არის. ასე მოილაპარაკეს, რომ ასე იქნება. სინამდვილეში კი იცოდეთ, არ არსებობს უფრო მაღალი ღირებულება. და ეს დედა ყველანაირად არის, იქ დედა სამშობლო იქნება, დედა ენა თუ რაღაცა, ქართულ ენაში ოიდიპოსი არის დიდი ხანია გაძლიერებული, სადაც დედა ფიგურირებს როგორც მთავარი არსება, სადაც სიტყვა დედამიწა არსებობს
და სადაც დედაქალაქი არსებობს, მაირა ქაღაქ არის სომხურად, მაირა დედა სხვა შორის ოიცოდეთ ისე, ჩვენ მარტონი არა ვართ დედამიწის სულზე. ყველგან სადაც დედა არის ოიდიპოს კომპლექსი. ამიტომ ქართული ანეკდოტი ამბობს, კითხვაზე ფრანგმა ჩოლი ჯობია თუ საყვარელი თქვა საყვარელი, ინგლისელმა თქვა ჩოლი, რუსმა თქვა სხვა სიტყვა არ ვიტყვი ჩამეთვლება რაღაცაში, ხოლო რუსმა თქვა არაკი, ხოლო ქართველმა თქვა დედაო. ქართველი იყო მართალი, ოიდიპოსი იყო მართალი, დედა არის ყველაზე. დედის სიკვდილის მერე დაითხარა თვალები, მანამდე თავის დანაშაულს ის ვერ ხვდება, ვერ ხვდება. იმიტომ რომ ეს უნდა ადამიანს, ეს შიგნითაა, რომ მოკლა იმანი ახალმა ბელადმა, ძველი ბელადი რა განიცადა გონია, ახლა შევარდნაძე რომ ჩამოაგდო სააკაშვილმა, ღამეები არ ეძინა მაგის გამო თუ რა, პირიქი ყოველდღე ტრაბახობდა რომ ჩამოაგდე, ხო კაი იყო. აბა შევარდნაძეს კითხეთი, მაგას ქვეყნის ხალხი ყავს ჩამოგდებული ასევე. უნდა გითხრათ, რომ მთავარი მომენტი ადამიანის ცხოვრებაში, რაც აღმოჩნდა, ჩვენი მთავარი საიდუმლო აღმოჩნდა პრიმიტიული, მარტივი, ჩვენ გვინდოდა რამე უფრო რთული, თურმე დედა გვიყვარს ძალიან, ძალიან მარტივი აღმოჩნდა. მაგრამ აღმოჩნდა, რომ აქედან გამოსავალი არსებობს, ეს დედა რო გიყვარს, ეს ტრაგედია არა. უბრალოდ უნდა მოხდეს ამის სუბლიმაცია, არა უბრალოდ დაძლევა, არამედ ამაღლება. და უნდა შემოქმედებაში და ცხოვრებაში და სიცოცხლეში და კარიერაში და ენერგიაში გადაითარგმნოს ის ერთადერთი სიყვარული, რომელიც გაქვს. და ამის მე, იმიტომ დედი სიყვარული როგორია, იცით? მთავარი სიყვარული ეს არის გენეტიკურ სუბიექტიურს, გენეტიკურ ობიექტიურს. ორ რამეს ნიშნავს დედის სიყვარული: შენ რო დედა გიყვარს და დედას რო შენ უყვახარ, სუბიექტი და ობიექტი. ორი, ორი რამეა ამ ორ მატრის დედის სიყვარული ორ რამეს ნიშნავს. აი დედის სიყვარული არის ის მთავარი, რომელსაც მიყავხარ ცოდნისკენ. ოღონდ შენ ამ სიყვარულმა არ უნდა გაქთიშოს და დედის სიყვარულით არ უნდა ეძებო ქალები დედამიწის ზურგზე, არამედ უნდა ამახლო ეს. დღეს, როდესაც კაცები და ქალები განწყობილი ვართ საიმისოდ, რომ ჩვენი ცოდნა, ჩვენი გამოცდილება რაღაცა მოვიხმაროთ და ვიმუშაოთ, და აღარა ისე, რომ მომიკვდა მარჩენალი, მიშველეთ და რაღაცა, არავინ არ მოგისმენთ. ყველა ხოლმე მოხვიდეთ ჩემ და პარლამენტის წევრთან მითხრათ, რომ მე მარჩენალი მომიკვდა და მიშველე, მეტყვი და შენ თვითონ ხარ მარჩენალი. ეს ტერმინი მოკვდა. იმიტომ ქალი ვარ და კაცმა უნდა იმუშაოს და მე უნდა მე წამოწვე, ანუ ეს რა ქვია, ხაჭაპური გამოაცხო. არ არის ის მსჯელობა, რომელსაც ჩვენ სერიოზულად მოვისმენთ. და თქვენ ყველაზე უკეთესად ქალებს მიმართავ, უნდა გესმოდეთ ამ კომპლექსის ამბავი. თქვენ ხართ მომავალი და უკვე დედები და თქვენ უნდა იცოდეთ, რომ თქვენს ხელშია თქვენი შვილი როგორ ამაღლებს ამ გრძნობას თქვენს მიმართ. ისე როგორც იმ პოლიტიკოსმა გაზარდა, რომ დედა გიყვარდეს შვილო და სულ ყველგან დედაზე იმატა 40 წლის რაღაცა და დედი იყო. და ქართულ ფილმებში ენაცვალე ოთარი იოსელიანს ერთ ფილმში აჩვენენ, როგორ დაყავს დედა შვილი. სულ სხვა შვილს გაიდედა, გაიშვილი ის ბიჭი, დედიკოს ბიჭი არ გამოვიდა, მაგრამ ფილმში მიაქციეთ ყურადღება, დედას დაყავს, ძალიან ცნობილი დედა, ძალიან ცნობილი შვილი დაყავს ხელით. ასე ქართული ამბავია. კიდევ არის სხვა ფილმები, სადაც ეს ხაზგასმულია. უნდა ვიცოდეთ, ეს არის კომპლექსი, რომლის დაძლევა არის მთავარი ამოცანა ჩვენი საუკუნის. ესაა ჩვენი საუკუნის ყველაზე მთავარი აღმოჩენა, რომ არანაირი ცოდნა არ მოიპოვება გადაცემით. ცოდნა იბადება შენში. ვერავინ, აი ღმერთებმა უთხრეს, რომ შენ ასე იზამომა ვერ გაიგო. სანამ არ დაემართა თვითონ, მანამდე ვერ გაიგო. მე თქვენ ვერანაირ ცოდნას ვერ გადმოგცემთ. თქვენში იბადება ცოდნა, ვერც მე და ვერც ვერავინ. და ამაზე მე მგონი ნალაპარაკები გვაქვს მამარდაშვილმა გვასწავლა ეს. ადამიანი არ არის გადაცემის და აღზრდის ობიექტი.
ის არის განვითარების სუბიექტი, ანუ ის თვითონ ვითარდება. ესაა მთავარი ლიბერალური იდეა, ესაა მთავარი კითხვა, თუ რას ფიქრობს დღეს სოფოკლე. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რაც დამახსოვრებული ჰქონდა. თუ ადამიანი არის თავისი მშობლების შვილი, მაშინ იგი ზედმეტად მაღალ შეფასებას აძლევს სისხლით ნათესაობას. თუ ადამიანი დედამიწის შვილია და არა თავისი მშობლებისა, მაშინ მას ფეხებზე კიდია სისხლით ნათესაობა. ადამიანი სწორედ ამ ორ ადგილს შორის იჭედება და ეს არის მთავარი არსი ნებისმიერი მითისა, ნებისმიერი მითის დაპირისპირება ითარგმნება ამაში. ნათესაობის ზედმეტი, ნათესაობის ქვედმეტი, ანუ უარყოფითი შეფასება. ყველგან, სადაც მიხვალთ, თქვენ აღმოაჩენთ ამ სტრუქტურას. ყველგან, ან ზედმეტი შეფასება, ან ნაკლები, ესაა ტრაგედია. დრამა და ნორმალური ცხოვრება არის ნორმალური შეფასება. კარგად იქცევა, გაუმარჯოს ჩემ ძმას, ცუდად იქცევა, არ გაუმარჯოს ჩემ ძმას. მაგრამ ჩემი ძმა ყოველთვის მართალია, არის ნათესაობის ზედმეტად მაღალი შეფასება. ახლა მეშინია ზოგიერთი სარჯამიშვას, მაგრამ ჩემი ერთ-ერთი ძმა ყოველთვის მართალი არ არის. უნდა გითხრათ, რომ მე ძალიან სერიოზულად უყურებ ამ საკითხს, იმიტომ კი არა, რომ ახლა რაღაცა განსაკუთრებული ამბავი, ესეც ყველაფერს ერთ ჩვენად იცით, რაც სხვა პროიტმა, ну რაღაც კავშირი ამას ალბათ ოიდიპოსთან ეკნებოდა და ოიდიპოსთან კიდე სოფოკლეს ეკნებოდა. უბრალოდ ბევრმა არ იცის, რომ სოფოკლე ახალი ვარსკვლავია. იმდენად კარგად ჩაჯდა ამ ლაპარაკში, ოიდიპოს კომპლექს ყველამ იცის. შეიძლება სოფოკლე ყველამ იცის. მაგრამ არ იციან, რომ ეს სოფოკლე ახალი კაცია, თუმცა კი ძალიან ძველი კაცია. მისი როლი იმხელა, რამხელაც ახლა არ ყოფილა არასოდეს. სოფოკლე რომ ძალიან დიდია, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ როგორც იქნა ჩავწვდით მას 25 საუკუნის შემდეგ. ეს ბედი ერთ ქართველ ავტორს ეკნება კიდევ. მრავალი საუკუნის მერე ვიღაცა ჩაწდება ალუდაკეთელაურის გამო ვაჟა-ფშაველას. უფრო კარგად, ვიდრე ჩვენი ეპოქა მას აკეთებს. ჩვენს ეპოქას გონია, რომ ყველაზე უშნო ქუჩას თუ დაარქმე ვაჟა-ფშაველას პროსპექტს და თუ ზედ ერთი წესიერი სახლზე არ ლაპარაკობ, ხეც არ გექნება, ერთი არქიტექტურული, ერთი პატარა რაღაცა მაინც უნდა გვედგა რა. არა, არა. ასანთის კოლოფების ქუჩას კი ვაჟა-ფშაველას ყველაზე უფრო სვანაერ ჩვენ ავტორს ერთი სვანაერი სახლი არ ვაჩუქეთ. ანუ თემის ძეგლი დავდგით რა. თემი თელის ვაჟა-ფშაველას პარტნიორები არის თემი. ანუ მოვკალით ვაჟა-ფშაველა, იმიტომ რომ ყველა ერთ ჭკუაზე არის ყველა корпуსი, ვასართულიანები, ხუთსართულიანები და 14 სართულიანები. ჰა? და გონია რომ მაგრად მოვიქეცით. გალაქტიონს, რომელსაც დიდი ამბიციები ჰქონდა თბილისში ყველაზე მოკლე ქუჩა მივეცით და ზედ მანქანა არ გაუშვით. ჰა? ერთადერთი ვისაც სული სახელი ქვია, ეს არის რუსთაველი რა, კიდე კაი რო არ გადაარქვეს. ეგ მაინც შეკრჩა. და კიდე იყო ხალხი, რომელსაც გაუმართლა. ლენინი რო დაემხო, ეგრევე კოსტავა გახდა და ყველა ქალაქში ესე არის და ძალიანაც კარგი. მე რო კოსტავა კაი კაცი იყო. ოღონდ როცოდნოდა, რომ რუსთაველის მერე მეორე კაცი გახდებოდა ქვეყანაში, ძალიან გაუგვირდებოდა. ამის თქმა მინდოდა. როგორც ხედავთ, ბევრი სიბძნე არ არის, ერთადერთი რაც კარგია დასამახსოვრებლად, ესაა, რომ ყველაფრის ახსნა ხდება სისხლის ნათესაობის მიხედვით. ეს აღმოჩნდა ჩვენი საიდუმლო. ყველა უახლოეს ნათესავები, დედა, მამა, ძმა და აღმოჩნდა ჩვენი ყველა საიდუმლოს პატრონი. ყველა გასაღები ყოფილა დამალული. მასებელი, ტელევიზორი, პოეტები, ლიტერატურა, ისტორია, საქართველო უნიშნელოა. მნიშვნელოვანია დედა, მამა, ძმა და. და მნიშვნელოვანია იმიტომაც, რომ აბა ნახეთ, სოფლიო ლიტერატურაში თუ დაინახავთ, რომ ძმის გულისთვის ვიღაცა და თავს იკლავს, ან
დის გულისთვის ძმა თავს იკლავს, უკვე სულ ერთია, რომელ ქვეყანაში მოხდება, ყველგან ერთნაირად მოხდება. ფოლკნერის ჩემს მიერ ნახსენები კვენტინი მოკვდება იმიტომ, რომ მისი და ვიღაცას დანებდება. და ეს იმდენად წუხს ამის გამო, რომ მამას ეუბნება, მე ვქენია. თუმცა მამა ბრძენია და ამბობს, არა, შენ არ გიქნიაო კოჭებში გეთხოვო. და მამა საერთოდ ცინიკურია და ამბობს, რა მოხდა მერე, ქალიშვილო არაფერი არ არის, ხალხი ძალიან პირობითიაო. მაგრამ ნახეთ, ფოლკნერი, თანამედროვე, მთავარი ინტელექტუალი ამერიკელი ავტორი და სოფოკლე, რა ახლოს არიან, ყველაფერი არის ნათესაობის მაღალი შეფასება. ამათ იციან ეს საიდუმლო. ამიტომ ზოგიერთმა იცის თქვა, რომ მე მეგობარი მირჩევნია ყველასა და აზმა. კი, რა თქმა უნდა, შეგვიდათ, მაგრამ გადამწყვეტი თქვენ ცხოვრებაში არიან ის ადამიანები, მე რო ჩამოვთვალე. მათთან ურთიერთობის მოწესრიგება არის უმთავრესი სიბრძნე, რომლითაც გადიხარ ცხოვრებაში. ამიტომ ოჯახში რო შედიხარ, მაგალითად, და თქვენს მეუღლეს რო დახავს მული, ძალიან ფრთხილად, მეგობრებო, ძალიან ფრთხილად ვიმუშაოთ. ნუ გეგონებათ, რომ შეიძლება მისი გაწევა გარადასავით. იმიტომ რომ იქ არის ურთიერთობები, რომელიც უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე თქვენი სიყვარული. ეს უნდა იცოდეთ. და თუ არ იცით, ის გიკარნახეთ ცხოვრება. იმიტომ ხადახან ეჩვენებათ ადამიანზე, თან გეუბნებათ, იცით, მაგაზე გითხარით, იგრძელდება ცოტა, მაგრამ ბარემ მაგასაც გეტყვით. არის ორი ფორმულა, რომელიც ერთმა გააკვირვა გოეთე. აი ასეთი. ანტიგონე ამბობს, რომ მე ჩემი ძმისთვის გავაკეთე ეს, რომ შევაკალი თავი. ქმარი რო ყოფილიყო, ან შვილი რო ყოფილიყო, არ ვიზამდი. ქმარი რო ყოფილიყო, მომიკდებოდა, დიდი ამბავი კიდე გავთხოვდებოდი, შვილი რო ყოფილიყო, მომიკდებოდა, დიდი ამბავი კიდე გავაჩენდი. მაგრამ ძმა, მშობლები აღარ ამყავს, ვინ მომცავს მე ძმას? და ეს რო წაიკითხა გოეთე, თქვა, რა სისულელია, ამას არ დაწერდა სოფოკლე, კაი კაცი იყო, ეს ალბათ ვიღაცამ ჩატენა იყო. ანუ აზზე არ არის ამხელა გენიოსი? დაძმობა ყველაფერია სოფოკლესთან და საერთოდ. ვერ მიხვდა, ვერ ჩაცდა. სამაგიეროდ ნახეთ სხვა პერსონაჟი, დამარცხებული პერსონაჟი, რას ამბობს? ჰომეროსის პერსონაჟი. დამარცხებული ოღონ, წაგებული კაცი. ის ამბობს ასეთ რამეს: მე ვიცი ჩემო ძვირფასო ცოლო, დაინგრევა ჩვენი ქალაქი. მოკვდება მამა ჩემი პრიამოსი, მოკვდება დედა ჩემი ჰეკაბე, მოკვდება ჩემი ყველა ძმა და რძალი. და მე არ ვღელავ არავისზე, მე მაღელვებ შენი ბედი, ჩემო ანდრომაქე ჰექტორი ეუბნებ. უგული სამაჩუყებელი ადგილია მეექვსე სიმღერა ჰომეროს, ოღონდ არის ტყუილი. ეს კაცი წააგებდა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მან ისიც კი ვერ გაიგო, რომ ძმა ცოლზე უფრო მნიშვნელოვანია. ვერ გაიგო, ამიტომ წააგო, იმიტომ რომ ძმაზე აღმატებულად გრძნობდა თავს. იმიტომ პარიზს მივარდებოდა, ეთქვა, შე გათახსირებულ, შე რა კაცი ხარ ეს, რა ქენი და შე რო არ ყოფილი, ნეტა არ დაბადებული ხარ და ასე. ასეთი კაცი წააგებს, მას სასიცოცხლო ენერგია არ აქვს. ცოლის სიყვარული რო შველოდეს საქმეებს, ძვირფასო მეგობრებო, საქმეებს შველის მარტო ის სიყვარული, რომელიც ამოძრავებს ძას და ვარსკვლავებს. და ეს ვერ გამოიცნო ვერავინ. სულ ყველას გვინდოდა, რომ ეს სიყვარული ჩვენი არჩევანი ყოფილიყო. გვინდა, რომ ეს გოგო იყოს, მე რომ მიყვარს, ახლა მე ნამდვილად ვიცი, რომ ჩემი ცოლი ყველას მირჩევნია, ჰექტორი ვარ. ძმებს მირჩევნია, რა თქმა უნდა, ალბათ. ხო? მაგრამ ციხეში რო ვიყავით, ჩემ ძმას რო რამე მოსლოდა, მე ვერ დაუშვებდი. ამიტომ მე და ის ცუდად ვიყავით ერთად, იმიტომ ცუდი იყო ერთად ჯდომა. ვიღაცა მამადლის რო აი გაგებეგ, ნახეთ რა კარგად მოგეხცა, ერთად ჩაქსო. ერთად ჩასმა ხალხო, არის საშინელება. საშინელი, რატო? იცი, ჩემი ძმა ახალგაზრდა იყო და დილას ვერ იგვიძებდა. ისინი შემოვიდნენ, ეგრევე დაწერდნენ, ნუ ბერძენიშვილი წერს. ეს ნიშნავს, რომ შეიძლება დაიჭირონ და კიდე მიუმატონ და მიუმატონ და მიუმატონ და მე გულზებს ხდები და მე ვაღვიძებ და ადექი და სულ ჩხუბი არის და ისინი როგორც კი გათავისუფლდა და მეწელიწად ნახევარი დაკი, მეორე დღეს ჩაბჯიქი
ჩიძოში штрафный изолятор. Ану хмамовиде у самартлобазе. Та мананде ими шишит ро учемот ама раме ар даашаус. Амис бебия вихави. Амовисутке гавтависупти цихеши, чеми змаро гатависупта. იცოდეთ, ძმა მნიშვნელოვანი ფიგურა არის, ახლა რაღაც მე როგორ აღიხსნით, ახლა მეგონი ისეა ჩვენ ახლა არ იყო მართალი ჰექტორი, თუმცა ძალიან მაგარია და გულისამაჩუყებელი და ტყუილია რომ ამბობენ, რომ ანტიკური ლიტერატურა სიყვარული არ იყო, ნახეთ რა სიტყვებია, რაც მამაჩემი, დედაჩემი მოკვდეს, რა მოხდა მერე, ოღონდშე რომ მოკვდები, მაგას ვერ გადავიტანო, მაგას მე არ შევხედავ. შენ რომ გაგიტაცებენ და შენ რომ იქნები ტყვე და მონა და იტირებს, ადახარ ჰექტორ გამათავისუფლე და მე მაგას ვერ გადავიტან და მე მანამდე უნდა მოვკვდე და მაგარი სიტყვებია. ოღონდ ტყუილია. და წააგებს ეს კაცი. და ომეროს მაჩვენა რომ მან სამართლიანად წააგო. ეს ომი დაიწყო ძმის გამო, ხო იცით? ძმა დაიჩაგრა და აგამემნონმა თქვა, ჩემი ძმა ვინ დაჩაგრა და ამას ირაც და აუზე საუნაში ვიღაცა ჩემ ძმაზე სიტყვას მეუბნებოდა მე და მე უთხარი რომ არ გინდა მეთქი და საუნაში ვართ. არ გინდა მეთქი, იმიტომ რომ თვიცი რითი დამთავრდება რა და რითი დამთავრდება, მე უთხარი აგე რაცა ცხელი ქვები ყველაფერი თავზე დაგეყლება ან შენ ან მე რაღაცა მოხდება ცუდი, იმიტომ რომ ძმა არის, აბა როგორ აგიხსნა, მე უთხარი ახლა არის ხო რაღაცა რომელიც არ გინდა მეთქი და მიხვდა და გაჩერდა და სხვა ჩვენ სამართლოს ამბობდა, მაგრამ არ ესმოდა, ალბათ თვითონ ასე ფიქრობს თავის ძმაზე, რომ შეიძლება. ხო ის კახური ანეკდოტი როა, კახილი რო რაიკომის დივნა დანიშნეს. და რო თქვა, ეხლა კი დედაი უტირებს ჩემ ძმასაო. ჰა? ეგ მართლა ანეკდოტია და მართლა სასაცილოა, იმიტომ რომ რაიკომის დივნას რო ნიშნავს, დედა კი არ უნდა უტირო ძმას, არამედ უნდა გაახარო ძმა და ასე. მე დავამთავრე. ეს იყო პატარა ექსკურსი იმაზე, დედმამიშვილობა და დაძმობა რო უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ადამიანებს ეგონათ მრავალი საუკუნის მანძილზე. ესა ის ფორმულა, რომელიც აღმოაჩინა ანტიკურობამ და რომელიც ხელახლა აღმოიჩინა ზიგმუნდ ფროიდმა. შეგიყვარდება დედა, შეგიყვარდება და ვერ გაიგებ ამას და გემართება ფსიქოზი. მაგრამ ვინაიდან ვიცით, რომ ასეთი რამ არ უნდა მოხდეს, ამიტომ გზა ვიცით, სუბლიმაცია, ამაღლება ხდება ამ გზნობების და სუბლიმაცია არის ის ენერგია, რომელიც დღევანდელ ადამიანს გამოარჩევს. შეხედეთ ძველ ხალხს, წაიკითხეთ ძველი წიგნები, ნახეთ რა მკვტრები არიან. მკვტრები არიან, 10 დღეში ერთ საქმეს ძლივს აკეთებენ. ჩვენ იმათთან შედარებით ვართ ლომები. მართლა სერიოზულად გეუბნები, წაიკითხეთ მაგალითად ისეთი კარგი მწერალი, როგორიც არის ინგლისური ლიტერატურის კლასიკოსი, ქალი მწერლები, შესანიშნავი ქალი მწერლები, მაგალითად ჯეინ ოსტინი, და ნახეთ რამდენი დღე ჭირდება რას, აი როგორ ხდება ამბები და როგორ მზადდება, და მე ნახეთ ჩვენ როგორ ცხოვრობთ, ნახეთ იმათ რა იციან და შეადარე ჩვენ რა ვიცით და იმ წუთას მიხვდებით, რომ ჩვენ ფროიდმა და ანტიბიოტიკებმა, ხო, ანუ ანტიბიოტიკებმა სიცოცხლის ხანგრძლივობა გააგრძელეს. ფროიდმა ყველა უბედურებას გადაგვარჩინეს, ყველა ფსიქოზი და უბედურებით იყო დაავადებული, სანამ არ გაირკვა, რომ თურმე საფუძველი არის და აღმავალი დაღმავალი და გვერდითა ნათესავები. იქ წყდება ყველაფერი. ამაში როგორც კი გავერკვიეთ, ამერიკელებმა პირდაპირ ისწავლეს რა ჭკუა. შვილი გავაგდოთ სახლიდან. და არაფერიც არ მოხდება. სუბლიმაციაც მოხდებოდა ყველაფერი. ну თქვენ ჯერ არ წასულხართ სახლიდან, მაგრამ შეგახსენებთ სერჯანტ პეპერის ცნობილი ალბომი რო არის ბიტლების, ხო, მარტო ხელა გულთა კლუბის ბენდი, ასეთი სათაურით არსებობს ალბომი. იქ არის სიმღერა, რომელსაც ჰქვია She's Leaving Home, გოგონა მიდის სახლიდან. ეს იყო სოციალური მოვლენა 60-იანების ინგლისში. ქალები წავიდნენ სახლიდან. დაიწყეს მუშაობა. გაუჩნდათ საკუთარი ფული, საკუთარი სახლი, საკუთარი წესები დედიკოს და მამიკოს და ძამიკოს გარეშე. ეს პროცესი მოხდება საქართველოშიც. ეს მოხდება მაშინ, როცა ჩვენ გვექნება საუნივერსიტეტო ქალაქები.
მაშინ კი არა მე რომ გამაგდეს ქუთაისში, არა მე ჩვენ რომ თქვენ გაგაგდებთ ქუთაისში, სადაც იქნება საუნივერსიტო ქალაქი და თქვენ რომ გაიგებთ გემოს ძალკე ცხოვრების, თქვენ რომ გაიგებთ გემოს პულის შოუნის და ასე შემდეგ. როდესაც ჩვენ ვიქნებით ქვეყანა, ჯერ ჩვენ ვართ ოჯახი, ყველა. მე თვითონ გუშინ გადაუხადე მშობლიურ პარტიას ხუთთან ერთად იუბილე 36 წლის გახდა, მახსოვს ეს პარტია იყო ძმების პარტია, მეგობრების პარტია. და ახლა ისეთი ხალხის პარტია, რომ ერთმანეთს კვანტებს უდებენ და ეგ ადგილებს უყალბებენ და შემდეგ ვიღაცები ცდილობენ, რომ წინ გაიჭრან, იმიტომ რომ ჩვეულებრივი ნორმალური ცხოვრებით აცხორდა. ანუ ყველა ერთმანეთის ძმა და მეგობარი არ არის, არამედ ჩვეულებრივი ცხოვრება შემოვიდა. ასე იქნება ჩვენს ქვეყანაშიც, აუცილებლად. და დაგვეხმარება ის გენიოსი, რომელმაც სხვათა შორის ცხოვრებაში 34-ჯერ მიიღო კონკურსებში მონაწილეობა, 24-ჯერ გაიმარჯვა, 24 ოსკარი აქვს. და არასოდეს არ გასულა მეორეზე დაბალ ადგილზე. სოფოკლე, წარმოუდგენელი ძალა, იმიტომ რომ უნდა ხვდებოდეთ არა, რომ ბერძნული სისტემა ასეთია, რომ შარშან რო გენიოსი იყავი, წელს არ იქულება. ოიდიპოს მეფე დაიდგა ერთხელ, შარშან, წელს არა, წელს ახალი დაწერე, წარმოადგინე, სამი ტრაგედია, ერთი სატირული დრამა, ოთხი ნაწარმოები წარმოდექი წელს. და შარშანდელი დამსახურების გამო წელს არაფერი არ გეკუთვნის, წელს ახალი ჟიურია, ახალი საუბარია. აი 30-ჯერ მიიღო მონაწილეობა და 24-ჯერ გაიმარჯვა. არავის, არასოდეს, ევროპიდან საერთოდ 4-ჯერ გაიმარჯვა მთელი ცხოვრების მანძილზე. იმან 15-ჯერ ეს კიდევ. ასეთი წარმატება არავის, არასოდეს არ ქონია. წარმოუდგენლად წარმატებული იყო იმისთვის, რომ ჩაეყმინთა მრავალი საუკუნით. ჩაყმინთა. აი წარმოგიდგენიათ კლასიციზმის დროს და აღორძინების დროს. ევრიპიდე გაწუწყდა. სოფოკლე კი არა. რომელიც აშკარად უფრო დიდი იყო, მაგრამ არ იყო კაცობრიობა, ვერ ხდებოდა. ოგევნე და გოეთეც კი ამხელა კაცი ვერ გაერკვა რა და დამ რატო თქვა ძმაზე მაგის გულისთვის ქენიო, რასისულელია, ქმარი რითია ძმაზე ნაკლები. და შვილი ხო საერთოდ. ეს იმ კაცმა, რომელმაც თავის პერსონას შვილის დახჩობა აპატია. ხო? როცა სხვაზე მიდგა, საქმე ეგრევე კრიტიკულად თქვა, აი არიზამდა მაგას არ იტყოდა, ვერ გაიგო. ამიტომ ვამთავრებ რა გამოსვლას, მინდა გისურვოთ შემდეგი. ჯერ ერთი გაუმარჯოს ლიბერალიზმს, როგორც ასეთ და განსაკუთრებით სკოლას, და მერე ვიცოდეთ, ლიბერალიზმი ყველაფერთან ერთად არის იმ სრულწმენებისგან გათავისუფლება, რომ ადამიანმა შეიძლება ხუთოსნობით რამეს მიაღწიოს. ხოლოდ ტანჯვით მიიღწევა ცოდნა. ხოლოდ ტანჯვით. ერთმა კარგმა კაცმა თქვა და ხუთოსნობა არის უტანჯველი შრომა. ეგ მე არ მწამს. საჭირო არის შეცდომა, საჭირო არის დანაშაული, საჭირო არ რაღაცა. რაღაცა. რომელსაც უნდა შეაჯანჯღაროს ადამიანი. და ისე უბრალოდ აი ნელი ნაბიჯები და ყველაფერში წესიერი და მომსმენი და რაღაცა ადამიანი არა. თუ კაცს ეს ლიბერალების მთავარი ფორმულა ერთხელაც არ უცდია დამსგავსებოდა ღმერთებს, ის ნაკლებია ვიდრე ადამიანი. შენ ერთხელ მაინც უნდა სცადო, როგორც ერთ ნაწარმოებშია ნათქვამი, მე ყოველ შემთხვევაში ვცადე მაინცო, თქვა კენკიზის რომანში კაცმა და მერე შესანიშნავად წარმოდგენილი იქნა ფილმში, რომ ვერაწია, ვერაწია და დასინეს. და ნათქვამი, მე ვცადე მაინცო. ეს ყველას გვეკუთვნის, ვცადე მაინც, უნდა სცადოთ. და ყველაფერ კარგს გისურვებთ ამ შესანიშნავ სივრცეში. ბევრი კარგი შეხვედრა გქონოდეთ კაი ადამიანებთან, კაი ხანი.